აი ჯეფის ტურზე ჯავა პაპინაშვილმა საკმაოდ კარგად აი აქ რა კარგი გდება იყო და ვაზარი დაიძრინა ახლა კიდე თავი პაპინაშვილმა თორემ შეიძლებოდა რომ აქ სხვა შანსი არ დარჩენოდა და ხიძე ხო აქ ხიდი ასე რომ ამოსახაჩი აქვს პაპინაშვილს თუ უნდა აქ საქართველოს ჩემპიონატზე გამარჯვება როგორც გითხარით წინა IGF-ის ტურზე ოქროს მედალი მოიპოვა ჯაბა პაპინაშვილმა. ნახევარი დრო თითქმის მიილია, 2 წუთი და 9 წამი ძირითადი დროის დასრულებამდე ერთ ვაზარს იგებს თემურ ნოზაძე. აბა სტილობს ახლა და სხვა გზა არც აქვს, თუმცა აი მეორე ვაზარი კი არა, პირდაპირ იპონი, იგივე მოძრაობით. უჩიმატა იყო ფაქტიურად ეს ამოსმული იყო შუაფეხი, ასე რომ ვთქვათ, და ნოზაძეს დარჩა გამარჯვება თემურ ნოზაძე საქართველოს ჩემპიონი, პირველი ოქროს მედალი.